პირველ რიგში მე მინდა წაიკითხოთ რომაელთა მერვე თავის პირველი ორი მუხლი. ამიტომ ახლა არავით არ იმჟავდადება არის მათზე, რომლებიც ქრისტე იესოში ცხოვრობენ არა ხორციელად, არამედ სულიერად. რამე თუ სიცოცხლის სულის ჯულმა ქრისტე იესოში გამათავისუფლა მე ცოდვის და სიკვდილის კანონისგან. მე მინდა უბრალოდ აი ამ ტერმინს ჩაუკვირდეთ ყველა, რომელი ტერმინიც მოციქულმა პავლემ გამოიყენა და ეს ტერმინი არის ასეთი: სიცოცხლის სულის ჯული. სიცოცხლის სულის კანონი. აი ამ კანონით, აი ამ ჯულით, რომელსაც პავლე ეძახდა სიცოცხლის სულის ჯულს, ის ამბობს, რომ აი ამ კანონმა ქრისტე იესოში გამათავისუფლა მე ცოდვის და სიკვდილის კანონისგან. ნახეთ, ძვირფასნო, ორი კანონი არის აქ გამოყენებული. ერთ კანონს ქვია სიცოცხლის სულის კანონი, სიცოცხლის სულის ჯული. ხოლო მეორე კანონს ქვია ცოდვის და სიკვდილის კანონი. და მიაქციეთ ყურადღება, ღმერთის სიტყვა ამბობს, რომ ქრისტე იესოში სიცოცხლის სულის ჯულის მეშვეობით გათავისუფლებულები ვართ ცოდვის და სიკვდილის კანონისგან. ეს უბრალო სიტყვები არ არის. და ეს უბრალო კანონი არ არის. არც ერთი და არც მეორე. ორივე კანონი ძალიან ძლიერია. ორივე კანონი ძლევამოსილია. ცოდვის და სიკვდილის კანონი ძლიერია. ეს კანონი მოქმედებს. ეს კანონი მოქმედებაშია. სადაც არ უნდა გაიხედო, ყველგან არის ცოდვა, ყველგან არის ტირილი, ყველგან არის ავანტყოფობა და ყველგან არის სიკვდილი. ეს კანონი ძალიან ძლიერია. ამ კანონს ადამიანმა თვითონ მისცა უფლება და საშუალება, რომ მოქმედებაში ყოფილიყო. ჯერ კიდევ ადამმა, ღმერთის ურჩობის და გაუგონორობის გამო, მის ამ კანონს უფლება, რომ მოქმედებაში ყოფილიყო, ამ მოქმედებულიყო. ეს კანონი ღმერთს არ მოუტანია. ეს კანონი მას არ დაუდგენია. ღმერთის კანონი არ არის ცოდვის და სიკვდილის კანონი. ეს კანონი არის ადამიანის ურჩობის გამო შემოსული კანონი. ეს არის ბოროტი კანონი, ეს არის სატანური კანონი. და ამ კანონს ქვია ცოდვის და სიკვდილის კანონი. იმიტომ რომ სატანას ეშმაკს ღმერთის მოწინააღმდეგეს და სწორედ მას, ვისაც არ უნდა რომ ვიცოცხლოთ, სიცოცხლე ქონდეს, ღვთიური სიცოცხლესთან ქონდეს მოზიარეობა და ამ სიცოცხლით ვიცოცხლოთ და ვიხაროთ, მან მოიტანა ცდუნებით და მოტყუებით და დადო ქვეყნიერებაზე ეს კანონი. ცოდვის კანონი. სიკვდილის კანონი. და ეს კანონი ერთი ადამიანისაგან გადავიდა ადამიანებში. გადავიდა ყველაში. და ეს კანონი ძლიერი კანონი არის. და ეს კანონი მოქმედებდა და მოქმედებაში არის. მაგრამ ღმერთის კანონი კიდევ უფრო ძლიერი კანონი არის. ამ კანონს სიცოცხლის სულის კანონი ქვია. ამ კანონის თავმდები და ამ კანონის მომტანი თვითონ იესო ქრისტე გახლავთ. ის არის სიცოცხლე, ის არის ჭეშმარიტება, ის არის გზა. ამენ. და ეს კანონი იმდენად ძლიერი კანონი არის, რომ ქრისტე იესოში
გაუქმებული არის და დამარცხებული არის ეს ძველი კანონი. ვიღაცეებისთვის ძლევა მოსილი კანონი, რომელიც დღეს კიდევ მოქმედებაში არის, მაგრამ ეს კანონი დამარცხებული არის იმ ადამიანებისთვის, ვინც ქრისტე იესო ირწმუნეს და ქრისტე იესოში ცხოვრობენ, ცოცხლობენ. ეს იმას ანიშნავს, რა თქმა უნდა, რომ არაფერი არ გვეშლება, ეს იმას ანიშნავს, რა თქმა უნდა, რომ არაზდოს არ შეიძლება რამე აქტკივდეს, ეს იმას ანიშნავს, რა თქმა უნდა, რომ არ გარდავიცვლებით, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ რაც აი ამ კანონს თავისი ძლევა მოსილება გააჩნია, რომ იმეფოს ადამიანებში და იმოქმედოს ადამიანებში, მოუტანოს ის სასოწარკვეთა, ის დაღუპვა, ის შიში და ის მდგომარეობა, რითაც სატანა ეშმაკი თრგუნავს ადამიანებს, აწუხებს ადამიანებს, პრობლემებს უქმნის ადამიანებს, მორწმუნეები ქრისტე იესოში აი ამ უფრო მაღალი კანონის მეშვეობით შეიძლება იყვნენ თავისუფალი აი ამ ზრწოლისგან და აი ამ შიშისგან და აი ამ ზეგავლენისგან. დიდება უფალს ამისთვის. არ არის აუცილებელი მოწყენილები ვიყოთ, არ არის აუცილებელი შეშინებულები ვიყოთ, არ არის აუცილებელი დაღვრემილები ვიყოთ, არ არის აუცილებელი პრობლემამ ისე დაქრგუნოს, რომ წაგვართვას სასო, წაგვართვას იმედი, წაგვართვას ნუგეში, წაგვართვას სიხარული, არ არის აუცილებელი და არ არის საჭირო, იმიტომ რომ ჩვენთვის სხვა კანონი მოქმედებს და ამ კანონს ქვია სიცოცხლის სულის კანონი. დიდება უფალს ამისთვის. თუ ჩვენ მივცემთ მას ამისი საშუალებას, რომ გამუდმებით, გამუდმებით ის ჩვენს გულში, ის ჩვენს ცხოვრებაში მოქმედებაში იყოს, ის შეცვლის ჩვენს ცხოვრებას. ის შეცვლის ჩვენს ცხოვრებას. ნახეთ, მიაქციეთ ყურადღება. სიცოცხლის სული ჟულმა ქრისტე იესოში რაკნა გამათავისუფლა. არ არსებობს უფრო დიდი ჯილდო და სიცოცხლის გამოხატულება, ვიდრე თავისუფლება. თავისუფლებისთვის წერენ, თავისუფლებისთვის მღერიან, თავისუფლებისთვის სისხს ღვრიან. თავისუფლებისკენ სწრაფვას შეეწირა მრავალი ადამიანი. თავისუფლებისთვის ბევრი რამე დაიწერა. ბევრი ბრძოლები ჩატარებულა. ბევრი სისხლი დაღვრილა. მათ შორის სახელმწიფოებრივი, პოლიტიკური თავისუფლებისთვის. თუმცა თავისუფლება, რომელზეც წმინდა წერილი ლაპარაკობს, ეს არის პირველი რიგში შინაგანი თავისუფლება. ეს არის პირველი რიგში სულიერი თავისუფლება. ეს არის, როდესაც ადამიანი თავისუფალი გულით, სიხარულით, სიყვარულით თვითონ წყვეტს ბედს თავისას, თავისი მომავლისას. თვითონ აკეთებს არჩევანს, ღებულობს გადაწყვეტილებას, ვის ემსახუროს. მიაქციეთ ყურადღება ამას, თავისუფლების ჟული ქვია. იაკობი მოციქულიც მას უწოდებს სრულყოფილ ჟულს თავისუფლებისას, ღმერთის სიტყვას, და ასევე ის უწოდებს სამეფო ჟულს. სრულყოფილი თავისუფლება. რომ შეგვეძლოს სრულყოფილ თავისუფლებაში ვიყოთ. რომ შეგვეძლოს არჩევნის თავისუფლად გაკეთება. რომ შეგვეძლოს თავისუფლებაში ცხოვრება. რამდენი ადამიანის გათავისუფლებას შევძლებდით? რამდენი ადამიანისთვის ცხოვრებაში შევძლებდით ხელი შეგვეწყო მათი გათავისუფლებისთვის? თ
თავისუფალი ადამიანები არიან ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ თავისუფლების სურვილი, თავისუფლების წყურვილი გაუჩინონ სხვა ადამიანებს. თავისუფალი ქვეყნები უჩენენ თავისუფლებისგან სწრაფვას სხვა სახელმწიფოებს. თავისუფალი ადამიანები უჩენენ ადამიანებს სურვილს, რომ თავისუფლები გახდნენ. რატომ? იმიტომ რომ არ არსებობს უფრო მეტი ჯილდო ღმერთისგან მოცემული, ვიდრე თავისუფლება. ვიდრე თავისუფლება. რაიმე ბოროტი, ტირანი, დამთრგუნველი, მაწვალებელი. ბოროტი ზეგავლენის მქონე. ტირანისგან განმათავისუფლებელი. არაფერი არ არის თავისუფლების ფასი. მე მინდა გაგიზიაროთ აი ეს გემო პირველად, როდესაც ვიგრძენი თავისუფლება, რომლის შემდეგაც 30 წელი გავიდა. და არათუ ის გემო შეფერქრთალდა, ჩემი ყოველი ცხოვრების დღე არის სწრაფვა იმ მდგომარეობისა, იმ თავისუფლებისა, იმ სიხარულისა. იმიტომ რომ თუ ადამიანი ერთხელ მაინც ცხოვრებაში გაიგებს თავისუფლების გემოს და თავისუფლების ძალას, ეს გადაიქცევა მის სიმღერად, მის მუსიკად, მის პოეზიად, მის სიცოცხლედ და მისი ცხოვრების გამოხატულებად. ოზა ხუთი წლის ახალგაზრდა კაცი ვიყავი. მონა ცოდვის, მონა ეშმაკის, მონა გულისხმების. მე არ შემეძლო მართვა ჩემი ცხოვრების, რადგან აი ამ 25 წელიწადში შეძენილი მქონდა უკვე ისეთი თვისებები, ისეთი ჩვევები, ისეთი მიდრეკილებები ღმერთის საწინააღმდეგოდ. არც მწამდა მისი არსებობა, ცხოვრება გართობა და დროსტარება მეგონა, თავისუფლება, თავზე ხელაღებული ცხოვრება მეგონა, მხოლოდ საკუთარი თავის ეგოისტურ ინტერესში იმის იკეთებით, რაც მინდა, რაც მსურს. და ასეთი ცხოვრების უღმერთო წესმა მიმიყვანა იმის ნაცვლად, რომ უფრო გავთავისუფლებული ყავი, ვითომ მეგონა რომ თავისუფლება ასეთი ცხოვრების წესი იყო. კიდე უფრო მეტ ბორკილებში, კიდე უფრო მეტ ტყვეობაში და კიდე უფრო მეტად სატანური ბუნების და ხასიათის მიღებაში. 25 წლის ბიჭს უკვე, ახალგაზდას, ძულდა ღმერთი, ძულდა მორწმუნეები. განსხვავება აღარ მქონდა სიკეთეს გავაკეთებდი თუ ბოროტებას გავაკეთებდი, ცოდვას ავირჩევდი თუ მათს ავირჩევდი. ოღონდ საკუთარი თავისთვის, საკუთარი სიამონებისთვის, საკუთარი ცხოვრებით მეცხოვრა, როგორც ფიქრობდი რომ ეს იყო ნამდვილი ცხოვრება. ამ ცხოვრებამ მოიტანა ბევრი სხვადასხვა მიდრეკილებები, სასმელი, ნარკოტიკები. ყველა ცოდვა ალბათ ჩადენილი მქონდა, ფიზიკურად თუ არა, შინაგანად მაინც, სურვილით მაინც, გულისხმიდან დომით მაინც.
და ასეთი ცხოვრებით ცხოვრობდი. უღმერთო, ბოროტი, სოდვილი, უწმინდური, დარყვნილი, უპერსპექტივო, უმომავლო, უშინაარსო და უმიზნო. მაგრამ რაღაცნაირად მოვხვდი მორწმუნე ადამიანების დედაჩემის და დედაჩემის მონდომები და მოშურნეობით მოხვდი აი ამ ეკლესიაში. და სულ რაღაცა 3-4 თვე დავდიოდი ეკლესიაში. მაშინ ჯერ ქართული ბიბლია არც იყო გამოცემული. ცოტა რამ მქონდა ამოკითხული და ცოტა რამ მქონდა მოსმენელი. რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ცოდვილი ვიყავი, ჯერ კიდევ უღმერთო ვიყავი, არ ვიყავი მონანიებული. მაგრამ თითქოს რაღაცა მაინც საკრებულოსკენ რაღაცა მიზიდავდა, თითქოს რაღაცა მეწეოდა. მაგრამ ამაყი, მედიდური, დამოკიდებულებით, შეხედულებით, თითქოს მე რაღაცა ვიცი, მორწმუნეებმა კიდე არ იციან, თითქოს მე რაღაცა ბევრი რაღაცა მესმის და ბევრი რაღაცა გავიგე და დიდი წარმოდგენა მაქვს საკუთარ თავზე, ხოლო მორწმუნეები კიდე აგერ მორწმუნეები არიან, ლოცულობენ და აბა რა აქვთ და რა გააჩნიათ, აი ასეთი დამოკიდებულებით ვიყავი, ასეთი მდგომარეობით. მაგრამ იმის გამო, რომ რამდენიმე ქრისტეს სასწაული მქონდა მოსმენილი თუ წაკითხული, და ალბათ მინდოდა თავი გამომეჩინა ჩემს მაგაცებთან, ერთ-ერთ შობა დღეს 1987 წელს 25 დეკემბერს ორ ჩემს მეგობართან, ორ ჩემს მაგაცთან დავიწყე ლაბარაკი იესო ქრისტეზე. და როდესაც ვისხედით, არ მივეცი არც ერთ საშუალება იმ დღეს, რადგან შობა დღე იყო, იესოს პატივისცემის მიზნით, ჩემი აზრით და ჩემი დამოკიდებულებით, რომ საუბარი სხვა მიმართულებით წასულიყო. იქ გოგოები, ქალები, სმა, დროსტარება და ასე შემდეგ. არა, შევეცადე რომ იმ ურთიერთობაში ცენტრი, ფოკუსი შემენარჩუნებინა იესო ქრისტეზე სახარების მეშვეობით. განსაკუთრებით ის სასწაული მიყვარდა ქრისტემ წყალი რომ ღვინოდ გადააქცია. მეც მაინც არაფერს არ ვაკეთებდით. და ლაბარაკობდი ამას, ლაბარაკობდი, საუბრობდი წყალზე როგორ გაიარა, ღვინოდ როგორ გადააქცია. გავიდა უკვე შუაღამე იყო, პირველი 2 საათი და წამოვედი სახში, მაგრამ წამოვედი სახში რაღაც ხვანაერი სიხარულით. გული სავსე იყო სიხარულით. მე არ ვიცი ეს სიხარული ის იმამასავლებელი იყო, მაგრამ ეხლა ვიცი. სახარებას კეთილი უצება ქვია ძვირფასნო. და სახარების ქადაგებას და დამოწმებას იესო ქრისტეზე ყოველთვის აზრი აქვს. გინდა მიიღონ, გინდა არ მიიღონ. თუ ისინი არ მიიღებენ, შენ მაინც დაგიბრუნდება სიხარულად. და თუ ისინი მიიღებენ, მაშინ მათაც შეიძენ. ყოველთვის აზრი აქვს სახარების ლაბარაკს. ასეთი სიხარულით სავსე გულით დავბრუნდი სახში, მივედი სახში და უბრალოდ უკვე გვიანიყო, უნდა დავწოლიყავი, უნდა დამეძინა, მაგრამ არ მინდოდა ესეთი სიხარულის გული დამეძინა, ცოტა მინდოდა რომ გამეხანგძლივებინა ეს სიხარული გულში, იმიტომ რომ სხვანაირი სიხარული იყო. ასეთი სიხარული არ მოუტანია არც ზაზმელს, არც ნარკოტიკს, არც წამალს და არც არავითარ გართობას და დროსტარებას. ეს სხვანაირი სიხარული იყო. მისი აღწერა შეუძლებელი იყო. და რომ გამეხანგძლივებინა, ვიფიქრე რომ სანამ დავწები და დავიძინებ რომ იქვე არ დამთავრდეს ეს სიხარული, ვიფიქრე რომ დურს მივიღებ მეთქვი და კიდე გამიგრძელდება ეს სიხარული, მანამ სამდა დავწვები. რამდენიმე ჯერ გავიფიქრე ეჭვიანი ფიქრებით რომ რა ხდება, ჭკუაზე ვარ, ხო ყველაფერი ნორმალურად არის, რაღაცა ხომ არ მეშლება. და როგორც ეს ეჭვის ფიქრები მომივიდოდა, ეს წმინდა თანდასწრება მიდიოდა. და ეს მინდა დასრება რომ მიდიოდა, ისევ ისეთი რჩებოდი როგორიც ვიყავი. მაგრამ რადგან არ მინდოდა რომ ეს მინდა დასრება დასულიყო, მე რომ ამობდი, უფალო, რაღაცა მეშლება, ის კარგი იყო, დაბრუნდი. ეს გამეორდა რამდენიმეჯერ. ეჭვებმა ის განიზიდა და თხოვნამ ის დააბრუნა. აი ეს ამბავი მისი წმინდა თანდასრებისა, ამ წმინდა თანდასრებას მოჰქონდა მთელი ჩემი ცხოვრების გახსენება.
კინოფილმები თითქოს ერთი საათნახევრიანი, ორ საათიანი ფილმი ჩამირთეს, ოღონდ იმ ფილმის მთავარი ავტორი მე ვიყავი, მთავარი გმირი მე ვიყავი. პირველად ვიყავი ცხოვრებაში ისა ფილმის გმირი. მაგრამ ძალიან ცუდი გმირი ვიყავი. იმ ფილმში რომელსაც უყურებდი, მარტო ისეთი მოვლენები იყო, რაც არის ცოდვა, რაც არის უღმერთოება, რაც არის უწმინდურება. და ლამის გული მისკდებოდა, ან როგორ შეიძლებოდა ყველაფერი ამის ერთბაშად 25 წლის განმავლობაში, რაც ჩამიდენია, უცბად შენს გონებაში, შენს ფიქრში ყველაფერი ამის გაელვება. მაგრამ ერთ რამეს მივაქცია ყურადღება, ეს ფილმი და ყველაფერი ამის გახსენება იმისთვის არ იყო, რომ ვინმე ჩემს დაჟას აპირებდა. გზნობდი, რომ ყველაფერი ამის დანახვის შედეგად აღმძრავდა მონანიებისკენ, აღმძრავდა პატიების სათხოვნელად. და ეს მისი ხელის მაც და მისი თანდასწრებად გრძელდებოდა და ფაქტიურად სულ ყველაფერი თურამე ყოფილა აი ამ მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში, გახსენებული იქნა, მონანიებული იქნა და პატიება ნათხოვნი იქნა. მე ჩემთვის ვიფიქრე აი მდგომარეობაში, როგორც ჩანს უდროობის მდგომარეობა იყო, ვიფიქრე რომ დაახლოებით ეს პერიოდი 10-15 წუთი გრძელდებოდა, მაგრამ შემდგომ დროს რომ შევადარე მეგობრებიდან, როდის ამოვედი და როდის მოვედი და შემდგომ გარეთ რომ გამოვედი, აღმოჩნდა რომ ეს გრძელდებოდა დაახლოებით საათნახევრიდან 2 საათამდე. მაგრამ აი ამ წმინდა თანდასწრების, ცოდვების დანახების, პატიების და განთავისუფლების შემდეგ გავხდი ადამიანი და ვიყავი ადამიანი სრულიად თავისუფალი ცოდვისგან. არ მქონდა არავითარი შეგრძნება ცოდვის, ტვირთის და სიმძიმის. იმ წუთს რომ ეკითხა ვინმე შენთვის რა წონა მექნებოდა, ალბათ ვიტყოდი 50 გრამი, 100 გრამი. როგორც უხორცო, როგორც უსხეული ადამიანი, როგორც სულიერ მდგომარეობაში გადაყვანილი ადამიანი, აბსოლუტურად არავითარი სიმძიმე, არავითარი ტვირთი, არავითარი შეგრძნება. გამოვარდი იქიდან სიხარულით, გავაღვიძე ოჯახის წევრები, ვისაც ეძინათ და მოუყევი ეს ამბავი, გაიხარეს, ღმერთს მადლობა გადაუხადეს. მითხეს რომ ეს უფალი გამოგეცხადა, ეს უფლისული იყო, თუმცა ვერ ვხედავდი იქ რა ხდებოდა ჩემი ფიზიკური თვალებით, მაგრამ ეს იყო ჩემი განცდა, ეს იყო ჩემი გამოცდილება, ეს იყო ჩემი თავისუფლება. აი ეს მდგომარეობა ეხლაც თვალწინ მიდგას და ეს მდგომარეობა არის ჩემი სწრაფვა, ჩემი შიმშილი, ჩემი წყურვილი. და ეს მდგომარეობა ქონდა იესო ქრისტეს გამუდმებით, როცა აი ამ სხეულში იყო. და ეს მდგომარეობა არის ზეცაში, რომელიც არასდროს არ სრულდება, არასდროს არ მთავრდება. როგორც წერია, იქ არ არის სიკვდილი, იქ არ არის ტირილი, იქ არ არის გლოვა, იქ არც ავანტყოფობა არ არის, იქ არის სიცოცხლის უმაღლესი ფორმის გამოხატულება, მარადიული სიცოცხლე, რასაც დასასრული არ აქვს. და ჩვენ ადამიანებს, რომლებიც აქამდე ცოდვის და სიკვდილის მონები ვიყავით, ჩვენ შემოთავაზებული გვაქვს ქრისტე იესოში ასეთი სიცოცხლე. ჰალელუია, დიდება უფალს ამისთვის. ო, როგორ მადლიერი ვარ მე ღმერთის. და ეს არ იყო არავითარი ჩემი დამსახურება, აბსოლუტურად არა. ეს ყველაფერი იყო ღმერთის მადლი და ეს ყველაფერი იყო სახარების ძალა, ამოქმედებული და ამოშავებული ჩემს ცხოვრებაში. ეს ყველაფერი იყო იესო ქრისტეს მადლი და ეს იყო სახარება, ამოქმედებული და ამოშავებული ჩემს ცხოვრებაში. დიდება იესოს. ამიტომ ზურფასნო, არ არსებობს ამაზე უკეთესი რა. საიტგენაც უნდა ვისწრაფოთ, საიტგენაც უნდა კონდეს მიდრეგილება, საიტგენაც უნდა იყოს შენი გული მობრუნებული, რომ იესო ქრისტეს მადლი, რომელიც ნიჭი არის დაუმსახურებელი, არა ჩვენი სიმართლით, არა ჩვენი დამსახურებით, არა ჩვენი რაიმეს გამო, ეს ნიჭი არის დაუმსახურებელი და ეს მისი სიმართლის ნიჭი არის,
და მას უნდა მიცეთ სულ უფრო მეტი ადგილი მადლიერებით, რომ იუხოს და გამრავლდეს და მოიცვას მთელი ჩვენი არსება, ჩვენი სული, ჩვენი მშვინვა და ჩვენი სხეული. დიდება უფას ამისთვის. ეხლა ეს სული და ეს სიცოცხლე აქ არის ზვირფასნა. და არა მარტო მეტყველებაში არის, არამეთის მოქმედებაში არის. ის თვითონ თქვენთაგან არის, თქვენთაგანთან არის. ის თვითონ თქვენთაგანზე მოქმედებს და ის თვითონ თქვენთაგანში აკეთებს და ახდენს თავის საქმეს. და მისი დარი და მისი მსგავსი არაფერი არ არის ცხოვრებაში. მომისმენთ რას ამბობს მოციქული პავლე გალატელთა პირველ წერილში. ეს მაბატია გალატელთა წერილის მეხუთე თავის პირველ მუხში. გალატელთა მეხუთე თავის პირველ მუხში. თავისუფლებისათვის გაგათავისუფლა ქრისტემ. მაშ იდექით, ზოგ სახარებაში წერია, მაშ იდექით ამ თავისუფლებაში და ნუღარ შეუდგებით, ან და ნუღარ დაუბრუნდებით. მონობის უღელს. თავისუფლებისათვის გაგათავისუფლად ქრისტემ. მაშ ნუღარ დაუბრუნდებით ცოდვის უღელს. მონობის უღელს. ნუღარ დაუბრუნდებით. რას ნიშნავს ნუღარ დაუბრუნდებით? ეს იმას ნიშნავს, რომ გათავისუფლებულ ადამიანს შეუძლია თავისუფალი ღმერთისთვის სათნო, არჩევნების გაკეთება, გადაწყვეტილების მიღება თავის ყოველდღიურ ცხოვრებაში. სანამ უფალი გაგათავისუფლებდა, სანამ უფალი გამათავისუფლებდა, მე არ შემეძლო სწორი გადაწყვეტილებები მიიღო. ნაწილობრივ რაღაცეებში შემეძლო. მაგრამ ის მახასიათებლები, ის ჩვევები და ის მიდრეკილებები, რომელიც გამომუშავდა, არ მაძლევდა საშუალებას სრულფასოვანი მართებული გადაწყვეტილებები მიიღო. მაგრამ ეხლა, როცა თავისუფალი ვარ და როდესაც ეს სიცოცხლის კანონი მაქვს, რომელიც ჩემს გულში არის და ჩემს ცხოვრებაში არის, ეს კანონი მე ძალას მაძლევს. ეს სიცოცხლის სული ძალას მაძლევს. მე უკვე გათავისუფლებულს მაქვს ამისი ძალა და მაქვს ამისი უფლება და მაქვს ამისი პრივილეგია, რომ ის გადაწყვეტილებები მივიღო ჩემს ყოველდღიურ ცხოვრებაში, რაც მოემსახურება ჩემი თავისუფლების განმტკიცებას და გაზრდას და არა ისევ შებოჭვას, ისევ დამონებას, ისევ დატყვევებას. თავისუფლებისათვის გაგათავისუფლა ქრისტემ. თუ ერთხელ ცხოვრებაში ნაგემი გაქვს ეს გემო თავისუფლებისა, შენ თავისუფალი ხარ, რომ მიიღო სასარგებლო გადაწყვეტილება, სწორი გადაწყვეტილება, ღმერთისკენ გადაწყვეტილება, რომას ემსახურო. დიდება უფალს ამისთვის. იონეს 8:31-32 წერია. თუ ჩემ სიტყვაში დარჩებით, ჭეშმარიტი და ჩემი მოწაფეები ხართ და შეიცნობთ ჭეშმარიტებას და ჭეშმარიტება გაგათავისუფლებთ. თუ ჩემს სიტყვაში დარჩებით, მის სიტყვაში დარჩენა მოგცემთ, მოგიტანთ გათავისუფლებას ჭეშმარიტების შეცნობით. განმათავისუფლებელი თვითონ იესო ქრისტე არის. ამენ. განმათავისუფლებელი ძი არის და ძის შეცნობა იძლევა გათავისუფლების გარანტს. ხოლო გათავისუფლება თუ ძე იძლევა, ძეს ეს გზა გააჩნია გათავისუფლებისა, რომ მის სიტყვაში დარჩეთ და მისი მოწაფეები ვიყოთ.
ძირფასო ჩვენ არა ვართ მოწოდებულები მხოლოდ იმისთვის რომ ვისმინოთ სახარება და ვიაროთ ეკლესიაში ჩვენ ყველანი მამაკაცები დედაკაცები ახალგაზრდები ძლოვანები ჩვენ ყველანი მოწოდებულები ვართ რომ იესოს მოწაფეები ვიყოთ იესოს მოწაფეები ვიყოთ ჩვენ მსახურებად და მშრობელებად ვართ მოწოდებულები არ შეიძლება გათავისუფლებული არ მოემსახუროს გასათავისუფლებელს ეს თავისუფლება იმიტომ არ მოგვეცა რომ იმდენად გაუფრთხილდეთ იმდენად შევინახოთ რომ არ მოემსახუროთ სხვას თავისუფლების ფასი იმაში მდგომარეობს რომ ამ თავისუფლებით უნდა მოემსახურო სხვა ადამიანებს ამ თავისუფლებაზე უნდა ელაპარაკო სხვა ადამიანებს უნდა დაუმოწმო სხვა ადამიანებს გამთავისუფლებელზე რომელიც არის იესო ქრისტე ეს უნდა გაუზიარო სხვა ადამიანებს ჩვენ მოწაფეები ვართ ძვირფასო მოწაფეები რომლებმაც თავისუფლება მივიღეთ და ეხლა მოწოდებულები ვართ რომ სხვა ადამიანებს გაუზიაროთ ეს თავისუფლება ადამიანებს თავისუფლება გონიათ რომ ჯამონ სვან დრო გაატარონ ადამიანებს თავისუფლება გონიათ რომ თავზე ხელაღებული ცხოვრებით რაც მოესურებათ ისაკეთონ ასე მეგონა მეც ერთ დროს ასე გონია ხშირად ადამიანებს მაგრამ ეს არ არის თავისუფლება თავისუფლება ეს არის მოყვასის სიყვარულში მომსახურეობა და მისთვის მინიჭება აი ამ თავისუფლების საშუქრისა თავისუფლებისა ცოდვის გან თავისუფლებისა ავანტყოფობისგან თავისუფლებისა სიკვდილისგან დიდება უფას ამისთვის ეს არის ყველაზე ვერაგი მტრები ადამიანის ცხოვრებაში კაცობრიობის ცხოვრებაში ეს არის ყველაზე საშინელი მტრები რაც ეშმაკმა მოიტან ადამიანის ცხოვრებაში ცოდვა ავანტყოფობა სიკვდილი და აი ამ მტრების წინაშე ყველა უძლურია ყველა ცაცახებს ყველა ძრწის ყველა შიშობს მაგრამ იესო ქრისტე მოგცა თავისუფლ თავისუფლება ამ შიშისგან, თავისუფლება ცოდვისგან, თავისუფლება ავანტყოფობისგან, თავისუფლება სიკვდილისგან და ჩვენ ჩვენი მოყვასის წინაშე გვაქვს ეს ვალდებულება სიყვარულის რომ გავაგებინოთ მათ ამის შესახებ რომ იესო არის ძი არის განმათავისუფლებელი და ქრისტეში ნებისმიერს შეუძლია ეზიაროს აი ამ უმაღლეს ნიჭს ჯილდოს თავისუფლებისას დიდება იესოს ამისთვის Hallelujah. იყო ერთი კაცი. ჯონ ლეიკი. ჯონ, ხო? იყო ერთი კაცი ჯონ ლეიკი. წინა საუკუნის დასაწყისში მსახურებდა. ეს იყო ადამიანი, რომელიც ნაკურთხი იყო განკურნებით მისგან ღმერთმა ათასეულობით და ასიათასობით ადამიანი განკურნა ზებუნებრივად. მას მძიმე წარსული ჰქონდა. ის მრავალშვილიანი ოჯახიდან იყო და სანამ ამის შეცნობამდე მივიდა რომ ღმერთი მოყვარულია, კეთილია და ადამიანებს ავანტყოფობით არ აჯილდოებს და არ ახარებს თავისი შვილების ავანტყოფობა სანამ ის ამ შეგნებამდე მივიდა მას მოუკვდა 4 ძმა და 4 და 4 ძმა და 4 და სხვადასხვა ავანტყოფობით და ამ ადამიან და მეცხრე დედმამიშვილი და ცრომ გარდაიცვალა ის ყובה ერთ-ერთ თავის სიკში თითქოს ჩემი სულიო მიეწებაო და დაეტაკაო მის სულსო და მისი გაშვება არ უნდა დაო არა და უკვე მკვდარი იყო ერთ-ერთ ღმერთის კაცს შეუთვალა წერილი მისცერა თუ მასში რა საშუალებაც იყო და იმ ღმერთის კაცმა უთხრა თუ ესეთი მდგომარეობა გააქვსო რომ შენი სული თუ არ უშვებო მის სულს მიუხედავდა იმ მკვდარი არის ერთმუნე ღმერთსო რომ მისი გაცოცხლება შეუძლიაო და ეს ადამიანი ყובה მადლობა ღმერთსო რომ ამისთანა კაცები არსებობენო წმენის კაცებიო იმ კაცს რო ჩემთვის ასე ეთქვაო ეთყობა ღმერთის ნება არის მისი სიკვდილი აგერ ვამოგიკვდა და ეხლა მეცხრემ რაღა დააშავა
ან დაეთყობა რაღაცა ცოდვის გამო ღმერთმა დააჯილდოვა და რაღაცა ცოდვის გამო და ეთყობა ესე ჩათვალე და მიიღე თამდაბლობით მოდრეკილი გულით რომ ასეთია ღმერთის ნება მის თავზე მადლობა ღმერთს რომ არსებობენო მამაკაცებიო რომლებმაც იციან ღმერთი ვინ არის რას იძლევა და ეშმაკი ვინ არის და რას იძლევა და ამ ადამიანმა თქვა მილოცეო ისე როგორც არაზროს და ცოტა ხანშიო შევატყეო თითების ამოძრავება აქ ღაწვების ამოძრავება და ღმერთმა მისი სული რომელსაც არ უშვებდა ის დააბრუნა მის სხეულში და შემდგომ იმ დამისმა გააგრძელა ცხოვრება კიდევ წლები ცხოვრობდა მაგრამ რაც მთავარია ეს ლეიკი ეს ჯონ ლეიკი გადავიდა ასეთ მსახურებაზე განკურნების მსახურებაზე და მისი მეშვეობით ღმერთმა მრავალი ადამიანი განკურნა მე სრაზე გავიხსენე მე მინდა გითხრათ რას ამბობდა ის ის ამბობდა ასეთ რამეს ცოდვა ავანტყოფობა და სიკვდილი არიანო ეშმაკის შვილებიო ავანტყოფობაც ესმაკის შვილი არისო იმიტომ რომ ავანტყოფობა არისო სიკვდილის დასაწყისიო ცოდვაც ავანტყოფობას და სიკვდილის ორივე ეშმაკის შვილები ეშმაკის წიწილები არიანო თვითონ ეშმაკიო мама არისო მათიო ხოლო მათი დედა ურშობა არისო და გაუგონრობა არისო ღმერთისო და ის ამბობდა რომ სწორედ ურჩობით და გაუგონრობით შემოვიდა ცხოვრებაში ურჩობით და გაუგონრობით შემოვიდა ცხოვრებაში ქვეყანაზე ჯერ ცოდვა ცოდვა მშობა ავანტყოფობა ხოლო ავანტყოფობა მოიტანა სიკვდილი მაგრამ ის ამბობდა რომ ბევრი ეკლესია არის, ბევრი ადამიანი არის. თუმცა ეკლესიები ძირითადად თანხმდებიან ასეთ საკითხში, რომ იესო ქრისტე ცოდვის მპატიებელი არის, მაგრამ ბევრ ეკლესიას ჯერ კიდევ ესმის, რომ ხანდახან ცოდვას ზეციერი მამა აძლევს თავის შვილებს. თუმცა გაუგებარია რა მიზნით, თუმცა ხშირად იციან ხოლმე თქმა, აი რომ დაამდაბლოს. და რომ ასე თქვათ ცოტა ისე მოდრიკოს მისი გული მე მინდა გითხრათ თქვენ ვის მშობლები ხართ ოდესმე თქვენ იფიქრებდით რომ თქვენი შვილების ცხოვრებაში მოსულიყო ავანტყოფობა თუმცა მათი ჭკვის სწავლის გულისთვის არა სახარება ლაბარაკობს რომ ღმერთი ბოროტით არ სწდის ადამიანებს სახარება ლაბარაკობს რომ ადამიანი თავისი გულის თქმით იწდება. სახარება ლაბარაკობს რომ გულის თქმის ცოდვის ავტორი ეშმაკი არის. ეს ეშმაკი აჯილდოვებს, ეს ეშმაკს მოაქვს თავიდანვე როგორც იყო, ისე ვისე. მაგრამ მოყვარული, კეთილი ღმერთი, მოყვარული, კეთილი мама ქრისტე იესოს მეშვეობით გვთავაზობს სხვა გზას, სხვა საშუალებას. ცოდვაზე, ავანტყოფობაზე და სიკვდილზე გამარჩვებისას. დიდება უფას ამისთვის. მე მინდა გითხრა ძვირფასნო. თავისუფალი ხარ ქრისტე იესოში ცოდვისგან. მე მინდა გითხრა რომ თავისუფალი ხარ ქრისტე იესოში ავანტყოფობისგან. მე მინდა გითხრა რომ თავისუფალი ხარ სიკვდილის შიშისგან იმიტომ რომ სიცოცხლის სულის ჯულმა დაამარცხა ეშმაკი თავისი მოქმედი კანონებით ქვეყნიერებაზე ცოდვის და სიკვდილის კანონით და ჩვენ ადამიანებს ამისი არ უნდა გვეშინოდეს ამაში ეჭვი არ უნდა გვეპარებოდეს მე მინდა ისევ გავიხსენო როცა ეჭვი მეპარებოდა იმის ახმაში რომ ეს ღმერთი იყო თუ რა ხდებოდა ის მიდიოდა და ხშირად არის ადამიანები ეჭობენ ღმერთში ეჭობენ იესო ქრისტეს
კეთილ განზრახვაში. ასევე არიან ადამიანები, რომლებიც შიშობენ რაღაცის გამო, ღმერთთან თუ ახლოს მივარ, ღმერთთან თუ მთლიანად ჩემს ცხოვრებას მივცემ, ძალიან თუ დაუახლოვდები, როგორ იქნება ჩემი ცხოვრება, ფანატიკოსი არ გავხდე, ძალიან არ შევიჭრა ღმერთში ისე, რომ იქიდან ვეღარ გამოვიდე. ეს შიშია ძვირფასნო, ეშმაკის ორი დიდი იარაღი. საწინააღმდეგოდ სიცოცხლის ჯულის კანონისა ჩვენს ცხოვრებაში. და ეს ორი იარაღი არის: ერთი ეჭვი, რაც არ გვაძლევს ამის საშუალებას, რომ ვირწმუნოთ, რათა ამოქმედეს ბოლომდე ეს კანონი ჩვენს ცხოვრებაში. რადგან ეჭვი ასევე ურწმუნოება კი არ არის, ეჭვი არის და ეჭვი ურწმუნოს კი არ აქვს, ეჭვი მორწმუნეს აქვს. მორწმუნეს, რომელსაც სწამს, მაგრამ ქვეცნობიერად ეჭვი ებარება. ეჭვი ხელს უშლის, რომ სრულყოფილად მიიღოს ის რწმენა, რომელი რწმენითაც მის ცხოვრებაში უნდა ამოქმედეს ღმერთის ძალა და მისი სიცოცხლის კანონი. ერთი ეჭვი და მეორე შიში. ნუ გეშინია ღმერთთან მიახლოების, ნუ გეშინია მთელი შენი ცხოვრების მისთვის მიცემის, ჩაბარების, ნუ იქნები, როგორ გითხრა, ღმერთთან მოზომილი, მოჭრილი და ზომიერი. იყავი ღმერთზე მიძღვნილი, იყავი ღმერთზე ბოლომდე გადაცემული. ზომიერება ცხოვრებაში გვჭირდება, ზომიერება წესიერებაში ჭირდება, ზომიერება შეიძლება კვებაში გვჭირდება, ზომიერება შეიძლება ჩაცმაში გვჭირდება, მაგრამ ღმერთში უზომოდ გადასვლა გვჭირდება, უზომოდ ჩაღრმავება გვჭირდება, უზომოდ მიძღვნა გვჭირდება მთელი ჩვენი გულის და მთელი ჩვენი არსების. იმიტომ რომ ღმერთს რაც უფრო მეტად მივეძღვნებით მისი კანონის სიცოცხლისა, თავისუფლებისა, სიყვარულისა, კურნებისა, მით უფრო მეტი ძალით დაიწყებს მუშაობას და ამოქმედებას ჩვენ ცხოვრებაში. ჰალელუია, დიდება იესოს ამისთვის. ერთ-ერთი მიზეზი ღმერთთან ზომიერებისა შეიძლება ისიც არის, რომ აი რაღაცა რელიგიურობის მომენტი. მე მქონდა ეს მომენტი. მე ღმერთი ესე გავიგე თავიდან, რომ აი რაღაც რელიგია, რაღაცა რელიგიურობა, ძალიან არ შევიდე ამ რელიგიაში, ძალიან ფანატიკოსი არ გავხდე, ძალიან რაღაცა, იმიტომ რომ ეს რელიგიურობა არ მომწონდა. რელიგიურობა არ იყო ჩემი საქმე. მე ვერაზუს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ღმერთის გზით ვიბლიდი. მე ღმერთი და რელიგია ერთი და იგივე მეგონა. და როდესაც რელიგიურ ადამიანებს უყურებდი, მაინდამაინც ბედნიერები არ იყვნენ, მაინდამაინც გახარებულები არ იყვნენ. არავითარ ბედნიერებას არ მანიჭებდა, როცა უყურებდი ადამიანები შავტანისამოში ჩაცმულები ივლისში და აგვისტოში. ერთი სული მქონდა, ზღვაზე წავსულიყავი. იმ დროს არავითარ სიამონებას არ მანიჭებდა, როცა უყურებდი რელიგიურ ადამიანებს ამ ხელაწვერებში. არ ფიქრობდი, რომ ეს იყო რაღაცა ჰიგიენის და სისუფთავის დამოკიდებულება. მე არ მინდა ისე გამიგოთ, რომ ვინმე წინააღმდეგ ლაპარაკობ. მე უბრალოდ ვლაპარაკობ, რომ რელიგიურობის აღქმა ჩემთვის ასეთი იყო. ეს იყო ჩემთვის რელიგიულობა და ეს იყო ღმერთი. მაგრამ იესოს პირადი გაცნობის შემდეგ მიაღმოვაჩინე. ეშმაკს უნდა რელიგიურობით უბადრუკად, საცოდავად დამანახოს ღმერთის რწმენა. რა რელიგიაც უბადრუკი არის რეალურად და არაფრის მომტანი არ არის, უფრო მეტით ტვირთისგან და სიმძიმისგან განმათავისუფლებელი კი არ არის, ახალი ტვირთების და ახალი სიმძიმეების დამამატებელი არის კიდევ ზემოდან. ეს არ ქნა, ეს არ გააკეთო, ამას არ შეეხო, ეს არ შეიძლება, ამ დღეს ესე უნდა მოიქცე, კუდარზე ესე, ცოცხალზე ესე, აღდგომაზე ესე, შობაზე ესე და ასე შემდეგ. ტვირთის და სიმძიმის დამდები არის კიდე რელიგია. მაშინ როცა იესო ქრისტე გამათავისუფლებელი არის, დიადი გამათავისუფლებელი არის, საუკუნა გამათავისუფლებელი არის, სიცოცხლის ხარჯზე და თანხლების სიხარულის გარჯე, დიდება უფალი იესო ქრისტეს ამისთვის. თავისუფლება ძვირფასნო. თუ
თუ მოსე რომელმაც დღესაც ისრაელისთვის დიად გამათავისუფლებლად ითვლება ჩვენ ვიცით რომ მან გაათავისუფლა ისრაელი ეგვიპტის მონობისგან მითუმეტეს ღმერთის მხოლოდ შობელი ძე იესო ქრისტე როგორი გამათავისუფლებელი არის და წარმოიდგინეთ რა სიხარული და ყიჟინა ქონდათ ადამიანებს ეგვიპტის დატოვების შემდეგ რა სიხარული რა ქება რა დიდება რა ხოტბა რა თაყვანისცემა ღმერთისა და წარმოიდგინეთ ჩვენ იესოს ხელში იესოს გამო როდესაც სიცოცხლის აი ამ უმაღლეს გამოხატულებას ვეზიარებით როგორი სიხარული უნდა კონდეს და როგორი სიცოცხლის გამოხატულება უნდა კონდეს მის გამო ნახეთ ისევ მასთან დაკავშირებით ავადმყოფობის აღთმასთან დაკავშირებით მე მინდა ავადმყოფობისგან განთავისუფლების აღთმასთან დაკავშირებით მე მინდა ერთი ადგილი წაიკითხოთ გამოსვლის 15:26-დან გამოსვლის 15:26 თუ მთელი გული დაემორჩილები უფალს უფლის შენი ღმერთის ხმას სწორად მოიქცევი მის თვალში ყურად იღებ მის მცნებებს და დაიცავ მის ყოველ წეს არ მომავლენ შენზე არც ერთ სენს რომელიც მომავლინე ეგვიპტეზე რადგან მე ვარ უფალი შენი მკურნალი ნახეთ რამდენიმე რამ არის ჩამოთვლილი თუ მთელი გული დაემორჩილები უფლის შენი ღმერთის ხმას თუ სწორად მოიქცევი მის თვალში თუ ყურად იღებ მის მცნებებს და თუ დაიცავ მის ყოველ წეს არ მოვავლენ შენზე ავანტყოფობას რადგან მე ვარ მკურნალი ღმერთი დიდება უფალს ამისთვის რა სიტყვი მე მგონი ლეიკი მართალი იყო არა უფალი არ არის ავანტყოფების შემყრელი ღმერთი უფალი არის მკურნალი ღმერთი და მას ახარებს შენი განკურნება მას ახარებს შენი ჯანმრთელობა მას ახარებს შენი კარგად ყოფნა მას ახარებს სიცოცხლე რადგან თვითონ არის სიცოცხლის მომცემი ავტორი შემოქმედი თუმცა როგორც ხედავთ ამისთვის არის რაღაც მის ხმას უსმინოთ მის წეს დავამორჩილოთ მის მცნებაში დავრჩეთ მისი მოწაფეები ვიყოთ სხვებს ვემსახუროთ და გაუზიაროთ ეს სახარება და ბოლოს თავისუფლებაში სიარულისთვის ზოგიერთი საშუალება გაეკეთეთ ნებისმიერ ნეგატიურ რჩევას და ურთიერთობას თქვენ ცხოვრებაში გაიქცით ნეგატიურ რჩევებს და ურთიერთობებს ნეგატიურ ადამიანებთან შეთანხმებებს ხელშეკრულებებს ძმაკაცობებს დაკალობებს გაიქცით ასეთ ურთიერთობებს მე ვლაპარაკობ რომ იზოლირებული გავხდეთ ხალხისგან მაგრამ ნეგატივს გაიქცით ნეგატივის თანამოზიარეები ნუ იქნებით ყოველ დღე აივსეთ სულიწმინდით თუ არა გაქვთ სულიწმინდა ითხოვეთ სულიწმინდა და თუ გაქვთ სულიწმინდა ყოველ დღე აივსეთ სულიწმინდით ასე ნუ იფიქრებ და ნუ იაზრნებ ღმერთი ხომ ხედავს მან ხო ჩემი გული იცის თუ უნდა ასე გამიკეთოს თუ უნდა ისე გამიკეთოს არა ასე ნუ იაზრნებ თავისუფლება ისეთი ნიჭია მისკენ უნდა ისრაფო
და ყველაფერი უნდა გაიღო და ყველაფერი უნდა გააკეთო ამისთვის, რაც საჩუქრად მოგვეცა, მაგრამ მისი შენარჩუნებისკენ სწრაფვა გვჭირდება და ყველაფრის გაღება გვჭირდება, რომ ის შენარჩუნებული იქნას. დამდაბლდით. დამდაბლებულ მდგომარეობაში იყავით ეკლესიის სულიერი მფარველობის ქვეშ. დაიყავით ეკლესიის ნაწილი. ხანდახან ადამიანები ეკლესიაზე არასწორად ლაპარაკობენ. რეალურად ეკლესია არის ინსტრუმენტი ღმერთისა დედამიწაზე, რამაც უნდა გაგიწიოს სულიერი მფარველობა. ის არის შენი სულიერი სახურავი. გახდი ეკლესიის ნაწილი. იყავი ნაწილი ფუნქციით, ფუნქციონირებით, საქმიანობით, მოწაფეობით. საკუთარ თავს ჩაუტარე ხოლმე სულიერი ანალიზი რეგულარულად. ჩაუტარე სულიერი ანალიზი შენს ფიქრებს, შენს გრძნობებს, შენს სურვილებს, შენს ზრახვებს, შენს მოტივებს, შენს სიტყვებს, შენს ქცევებს და შენს ქმედებებს. იფხიზლეთ და ილოცეთ. ზოგი ადამიანი ლოცულობს, მაგრამ არ ფხიზლობს. სიფხიზლე ნიშნავს იყო მგრძნობიარე შენი სულიერი გარემოცვის მიმართ. და სულიერი გარემოცვა შენს ცხოვრებაში, შენს ოჯახში, შენს მსახურებაში, ეკლესიაში იფხიზლო მისთვის. არაფერი შემოიჭრას. მისი დაცვა შენი საქმეა, შენი პასუხისგებლობა არის. აღიჭორე ღმერთის სიტყვით. იცხოვრე ღმერთის სიტყვით. თუ ღმერთის სიტყვით არ ცხოვრობ, ღმერთის სიტყვით არ დადიხარ, შენ გავხარ მეომარს, ომში წასულს იარაღის გარეშე. გაგიჭირდება. ეს კიდემ სუბუკი სიტყვა არის, გაგიჭირდება. და რაც მთავარია ბოლოს, იცხოვრე მართებული ცხოვრების წესით. ცოდვა მაგნიტივით იზიდავს არაწმინდა სულებს და ეშმაკს. ცოდვა და უსუფთაობა, უწმინდურობა იზიდავს არაწმინდა სულებს. მაგრამ სიწმინდე იზიდავს ღმერთს და განაშორებს ცოდვას არაწმინდა სულებს. ხშირად ეს სიწმინდე, ღმერთის სიწმინდე, ლოცვა მარხვის ხარჯზე მოდის ადამიანის ცხოვრებაში. ლოცვა მარხვა ეს ისეთი დისციპლინა არის, რომელიც დისციპლინის შედეგათაც მიიზიდავს სიწმიდეს ღმერთისას, რომელიც განდევნის და გაგაშორებს უწმინდურებას არაწმინდა სულებს. ცოდვისკენ თუ უსუფთაობისკენ მიდრეკილება გაქვს, მე გარანტიას გაძლევ, არაწმინდა სულები მოგაკითხავენ. მაგრამ თუ სიწმინდისკენ გაქვს მიდრეკილება, და ამას ახორციელებ ლოცვით, მარხვით, სულიწმიდის სიტყვის საშუალებით, იმის გარანტიას უფალი გაძლევს, რომ შენ თავისუფალი იქნები. თავისუფალი იქნები. ცოდვისგან, ავანტყოფობისგან, არაწმინდა სულების ზეგავლენისგან და ზემოქმედებისგან. იმიტომ რომ ვისაც ძეგა თავისუფლებს, ის ჭეშმარიტად თავისუფალი არის. მე მინდა ყველა მერთად აი ამ სიტყვას, რომელიც ვისაუბრეთ, უპასუხოთ ლოცვაში ჩვენი რწმენით. და მე მჯერა ამ სიტყვას: მოყვება სული და მოყვება სიცოცხლე. და ეს სიცოცხლის სულის ჯული რამდენადაც მეტი ადგილი ექნება მას ჩემს გულში, გონებაში, ჩემს ყოველდღიურ ცხოვრებაში, ის გააკეთებს იმას, რაც ევალება რომ გააკეთოს. ვიყოთ თავისუფლები ცოდვის და სიკვდილის კანონისგან. ვიყოთ თავისუფლები,
ვიყოთ გახარებულები, ვიყოთ სიცოცხლით სავსე, ვიყოთ აქტიურები, ვიყოთ ქმედითები, ვიყოთ ხიარულები, ვიყოთ ხალისიანები, ვიყოთ მაქებარმადიდებლები, ვიყოთ ამსულის მატარებლები, რომ ღმერთისთვისაც სათნონი ვიყოთ და ადამიანებისთვისაც მოსაწონი სულის და გულის ადამიანები.